დღეს ჭყონდიდის ეპარქიაში კიდევ ერთი დაპირისპირება მოხდა. სალხინოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში ვითარება დღის მეორე ნახევარში. 5 საათიანი ლოცვის დაწყების წინ დაიძაბა და ტაძარში მყოფებს შორის სიტყვიერ და ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ინციდენტის დროს ეპარქიაში არ იმყოფებოდა ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე. მღვდელმთავარმა საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებასთან მომხდართან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა და საზოგადოებას საგანგებო განცხადება გააცნო. დილას მივიღე ინფორმაცია, რომ მამა გოჩა და მამა გიორგი ჩავლებრივად შევიდნენ ტაძარში და ჩაატარეს ლოცვა და ვიფიქრე, რომ ასე თუ ისე სიტუაცია უნდა დამშვიდეს. თუმცა საღამოსთვის მე ხარ თბილისში ვიმყოფები, რაღაც აქ ყოველთვის ეპარქიაში ყოფნა შეუძლებელია, რაღაც საკითხები არის, როდესაც გჭირდება რომ ჩამოხვიდე და აქ გავიგე თბილისში, რომ მომხდარა იქ დაპირისპირება. უფრო სწორად ისევ ჩაიშალა ლოცვა. იქ ვიღაც თვითმარქვია წინამძღვარი, რომელიც გადაყენებულია იქ თავის უფლებებს აცხადებს, იქ ესე იგი დელმოქმედება შეჩერებული ადამიანები რაღაც უფლებებზე საუბრობენ, იქ ადამიანები მოვიდნენ, ჩვენ ვერ ვარჩევთ ახლა იქ ვინ ვისი ხალხია, ვინ არის ამათან მეგობრულად, ვინ არის დაპირისპირებულად, ამდენი ინფორმაცია ჩვენ არა გვაქვს, რომ ყველაფერი ზუსტად ვიცოდეთ და როდესაც ლოცვა არის, ლოცვაზე მოდის ის ხალხი, რომელიც თქვათ აპირებს ლოცვაზე დასწრებას და რა თქმა უნდა, როდესაც ლოცვის ჩატარებას აპირებდნენ მამები, მე ესე იგი შემეხმიანენ და ზოგადად 5 საათზე იყო ლოცვა დანიშნული და შემდეგ იქ ამ თვითმარქვია წინამძღვარს, რომელიც უკვე აღარ არის წინამძღვარი, უკვე საბოლოო ჯამში და დღეს მაინც ცდილობს წინამძღვროს, იმას შემოუთლია, რომ 8 საათზე დავიწყოთო ლოცვა და მე როცა მითხეს ამის შესახებ პრაქტიკულად მე წინააღმდეგი არ ვიყავი 8-ზე დაწყებულიყო სერობა. მაგრამ სხვა დანარჩენი ლოცვა ხალხი იყო მოსული და ახლა ხალხი უკან გაეშვათ, იმიტომ რომ იმათ რაღაცა იქ შეხვედრა ქონდა თუ რაღაც მე რა ვიცი, ახლა იმათ რა ქონდა და რატო ქონდათ. ყოველ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ლოცვის დაწყებას წინ არაფერი ედგა, თუმცა ლოცვა ვერ დაიწყო. როდესაც უნდა დაწყება ლოცვისა, იქ ახტა ეს დიაკონი ანანია და იქ დაიწყო რაღაცების ყვირილი, რომ ეს ხალხი არ შეიძლება აქ ლოცვაზე დაიწყოს, ვინც იყო შემოსული. ახლა ამასთან დაკავშირებით ჩვენ რა ვიცით ახლა, ხო? იქ არის ადამიანები, მოვიდნენ ტაძარში, შემოვიდნენ ლოცვას ესწრებიან და ბატონ ლაშა პაპაშვილს ვიცნობ. მას ესე იგი დასწრება უნდა და ეს გარკვეულწილად ვიცოდი. ხო და მაგრამ ახლა რა ვიცი, რა პრობლემა უნდა იყოს და კიდევ ადგილობრივი მცხოვრები არის ერთ-ერთი მისი ახლობელი და კიდევ რა ვიცი, თუ კიდევ ვინმე მივიდოდა რა გვაქვს საწინააღმდეგო. არანაირად ვისაც უნდა რომ დაესწროს ლოცვას, წირვას, უნდა დაესწროს წირვას და ლოცვას. ხო და ამათ ახლა რა ვიცი, ეს დელმოქმედება შეჩერებული დიაკონი ანანია ავარდა ამბიონზე და სრულიად გაუგება რაღაცებით, მერე იქ ამან გამოიწია მერე ხალხის გაღიზიანება, რომლებიც მოსულები იყვნენ. როგორც ახლა მე აღნიშნეს, მე ახლა ზუსტად იქ არ ვიყავი და არ ვიცი სიტუაცია ბოლომდე. ხო და საბოლოო ჯამში ეს ჩოჩქოლში გადაიზარდა და ლოცვა ჩაიშალა ისევ და აქ ამათ უთხრესო, თქვენ აქ ვერ მოხვალთო და ვერ ჩაატარებთო და მერე ამ თვითმარქვია წინამძღვარმა გამოაცხადა, რომ იმამდე დაკეტილია, ესე იგი აღდგომამდე მონასტერიო. მას საერთოდ
არანაირი გადაწყვეტილების უფლება ამ მონასტერში არ გააჩნია. არანაირი მას უფლებამოსილება იქ არ აქვს, არც წინამძღვარი არ არის, არ ველმოქმედება არ შეუძლია და აქედან გამომდინარე მისი გადაწყვეტილებები საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. ახლა მეორეა, რომ რადგან საჭირო გახდა, რომ უკვე ძალიან ესეთი მტკიცე ზომები მივიღო, სხვა გზა არ დამრჩენია და უკვე ვაცხადებ, აი დღეს ვაცხადებ და შაბათს უკვე აღვასრულებ. თუ ესე იგი იღუმენი დანიელი არ მოინანიებს აი ამ ამბობს და ამ წინააღმდეგობას უაზრო მოქმედებას, რომელიც პირდაპირ მიმართულია ეკლესიის წინააღმდეგ. ჩაშალა ერთჯერ მე მივედი წირვის ჩასატარებლად, მე არ მომცა საშუალება, ეხლა კიდევ გაგრძელა ესეთი ქმედებები და კიდევ აპირებს გაგრძელებას, იქ უკანონოდ დაკეტა მონასტერი, ვითომ ეხლა მაგას რამე უფლება გააჩნია. აქედან გამომდინარე, მე გადაწყვეტილებას ღებულობ, რომ უნდა გამკვეთო ეს ადამიანი. და აღარ ექნება უფლება, რომ იყოს მღვდელმსახური. დაიყვანება მონაზნობამდე. თუ არ მოინანიებს შაბათს დღემდე, შაბათს ვიქნებით თამაკონში და მოვიდეს და გამოაცხადოს საქვეყნოდ სინანული, შეიძლება ამ შემთხვევაში განკვეთა მისი აღარ განხორციელდეს. ასევე დიაკონ ანანიას და ბერდიაკონ ღუდუშაურს, პეტრე ღუდუშაურს ასევე გამკვეთავ, თუ ისინი არ მოინანიებენ. სხვა დანარჩენებთან მიმართებაში იქ იყო კიდე ერთი, რომელსაც არ გააჩნია რამე საღვთო ხარისხი, მონაზონი, ბერმონაზონი და მის მიმართაც თუ არ შეწყვეტს რაღაც უაზრო ქმედებებს, ალბათ მივიღებ ზომებს. თუმცა ჯერჯერობით ამ სამით შემოვიფარგლებით ჯერ. იქიდანაც კიდე მესმის ზოგიერთი ამბები მირიან მესხაძისგან რაღაც უაზრო გამოხდომები, თუმცა ჯერჯერობით ქმედებებში მაინც არ გადასულა, მხოლოდ რაღაც კომენტარებით შემოიფარგლება და ვურჩევდი, რომ ცოტა დაცხრეს და ნორმალურად ილაპარაკოს, ასევე ვურჩევდი, რომ დაცხრეს ეს კონსტანტინე გაბისონია დიაკონი, ჯერ მათ მიმართ არაფერს არ მიმართავ და ვცდილობ, რომ თავი შევიკავო მაქსიმალურად, რომ ზედმეტად არაფერი ვინმეს უფრო მეტად ვთქვათ არ მოვთხოვ პასუხი, ვიდრე ახლა ვთქვათ დღეისათვის აი მაიძულებენ უბრალოდ რომ რაღაცა გავაკეთო. აი ეს სამი ადამიანი დღესდღეობით მე არანაირ საშუალებას არ ვიტოვებს, რომ მე სხვანაირად ვიმოქმედო. ამიტომ მათი განკვეთა გარდუალია თუ არ მოინანიეს. და ამიტომ შაბათამდე ეს ვადა აქვთ მათ. რაც შეეხება თვითონ სალხინოს მონასტერს და იქ ვთქვათ წაჩხურუს მონასტერს და სხვა, რომელიც აი ასე ვთქვათ, ერთ სივრცეში განიხილება. ვაცხადებ, რომ ღდელი გოჩალი პარტელიანი დანიშნულია სალხინოს ყოლაწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის წინამძღვრად. მასვე ევალება ღდელმოქმედება წაჩხურის მონასტერსა და სოფელ სალხინოს და მის მახლობლად მდებარე სხვა ტაძრებში, სადაც არ არის ღდელმსახური. იქ უნდა შეასრულოს მან. ასევე ბერდიაკონი გიორგი კოპალიანი დანიშნულია სალხინოსა და წაჩხურუს მამათა მონასტრების კეთილმოწესად. და ასევე სალხინოსა და წაჩხურუს მამათა მონასტრების წინამძღვრობას ამ საგანგებო ვითარებაში ჩემ თავზე ვიღებ და მე ვიქნები წინამძღვარი, სანამ არ დამშვიდება ეგ სიტუაცია და სანამ არ იქნება უკვე შესაძლებელი, რომ იქ წინამძღვარი დაინიშნოს უკვე არა განდგომილი და ამბოხებული, არამედ ნორმალური ადამიანი, რომელიც სულიერ ცხოვრებას წაუძღვება ამ მონასტრებში. ეს არის ჩემი საგანგებო განცხადება და ვფიქრობ, რომ ყველა ის ადამიანი დაცხრება, ვისაც ძალიან ისე უნდა შფოთის შემოტანა ჭყონდიდის ეპარქიაში, ვაცხადებ, რომ ყველანაირი ძალმოსილება
იმ ფარგლებში რა ფარგლებშიც მოქმედებ გამაჩნია და ყველა ნულაპარაკობენ იქ რაღაცეებს რომ თითქოს მე რაღაცა მეზღუდება ჩემი უფლებები თქვა და არ შემიძლია გამოყენა ანუ აუცილებელია რომ ესე იგი გარკვეული თქვა სხვა მოქმედებები ჩავატარო რაც ესე იგი წმინდა სინოდის წინაშე აპელაციის უფლება ყველას აქვს კი ბატონო მიმართონ წმინდა სინოდს სანამ წმინდა სინოდი იქნება მე სხვა გამოსავალს არ მიტოვებენ ეს ადამიანები და თუ არ მოინანიებენ შაბათისთვის ესე იგი ეს სამი ადამიანი ასევე იქნება განკვეთილი ესე იგი და აღარ შეიძლებათ რომ იწოდნო დევსახურები არც დიაკვნები და არც არაფერი. კიდევ ერთ რამეს ვიტყვი. როდესაც შენ დელმოქმედება გაქვს შეჩერებული არ შეგიძლია ჩაატარო წირვა ლოცვა, არ შეგიძლია ჩაატარო ნებისმიერი კერძომსახურება, არც ნათლობა, არც წესისაგება, არც ნუ რა ვიცი კურთხევა ვთქვათ რამის და ასე შემდეგ. არც ამბიონის წინაშე დგომა არ შეგიძლია, არც ზედ დგომა არ შეგიძლია ამბიონზე უფრო სწორად. არ შეგიძლია ტრაპეზის წინ ზიარება, იმიტომ რომ ტრაპეზისტის ზიარებას სჭირდება შემოსვა და შემოსვის უფლება არ აქვს დევსახურების ესე იგი შესამოსელში ვისაც დელმოქმედება აკრძალული აქვს მათ არ აქვს უფლება რომ ესე იგი შეიმოსონ საუდევსახურო ტანსაცმელი აქედან გამომდინარე ტრაპეზიდან ვერ ეზიარებიან თუ ზიარების უფლება აქვს ვინმეს და თავს გძნობ რომ შეუძლია ეზიაროს და ეს ინდისი არ ამხელს შეუძლია მივიდეს და ეზიაროს როგორც ერისკაცები ეზიარებიან კოვზიდან გარეთ ესე იგი ბარძიმთან ეს არის თუ ახლა საჭიროება მოითხოვს გარკვეული შერბილება რაღაც საკითხებისა შეიძლება ოღონდ ეს ყველაფერი არის დამოკიდებული სინანულზე აქედან გამომდინარე სინანული რამდენად ექნება ამ ადამიანს იმის მიხედვით იქნები მე მათ მიმართ ესე იგი მაქსიმალურად თავშეკავებული ვცდილობდი რომ აი რომ არ ყოფილიყო ეს ვითარება რასაც ახლა ფაქტიურად უკვე წირვების ჩაშლა, ლოცვების ჩაშლა რო არ დაეწყოთ ამ ადამიანებს. მე თავს ვიკავებდი ამ ყველაფერზე და ვცდილობდი რომ მაქსიმალურად მათთან ესე იგი რბილი მიდგომა მქონდა, მაგრამ არ მაძლევენ ამის საშუალებას და იძულებული ვხდები აი ეს განცხადება გავაკეთო. მე ვცდილობ რომ არ მივიდე რაღაც დიდი მრევლით და ბევრი ხალხით რომ ესე იგი ჩემ თავზე ვიყებ გარკვეულ დარტყმას მათგან, მაგრამ მე უკვე აღარ შემიძლია აი ყველაფრის შეკავება, აი ყველაფრის კონტროლი რომ თქვა ადამიანები აღშფოთებულები არიან ამათი თავხედობით და შეიძლება ვინმე რაღაც მოვიდეს რაღაც რაოდენობით ხალხი და უნდადეს წირვაზე დასწრება ამათ არ შეუშვა მე რა გავაკეთო არ ვიცი მაშინ ალბათ სამართალდამცავები მოქმედებენ მე არ ვიცი იმიტომ რომ თუ ახლა ვინმე ხელს შეგვიშლის წირვა ლოცვაში და იქ მრევლს დაუპირისპირდება დაუწყებს იქ ჩხუბს და ერთ ამბავს და აყალმაყას ხო მაგ შემთხვევაში მრევლი რატომ მოდის რომ წირვა ჩატარდეს ხო მრევლი კი არ ეჩხუბება იმათ მრევლი მოდის ლოცვაზე და წირვაზე დაანებონ თავი მრევლს წირვაზე ლოცვაზე იყვნენ დანარჩენი ახლა მათ არავინ არაფერს არ ერჩის და მით უმეტეს ჭკვიანად რო ყოფილიყვნენ და საერთოდ ეს აყალმაყალი არაეტეხათ არც ვაპირებდი მე რომ უბრალოდ მივიდოდი ლოცვას წირვას ჩავატარებდი ვიყავი მზად წირვისთვის ის ხალხი თქვათ რომ მოსულიყვნენ ახლოს ყოფილიყვნენ და რაღაცა პირიქით დადებითი განწყობაც გვექნებოდა და მე ნუ ღვთისნებით რაღაცა იქნებოდა მაგრამ არ გვაძლევენ ამის საშუალებას და მე ვაცხადებ რომ ესე იგი ბზობის დღესასწაულს ჩავატარებ სალხინოში. ხო და ყველას თელ საქართველოში მრევლს მოუწოდებ რომ სალხინოში ჩემთან ერთად ესე იგი აღნიშნოთ ბზობის დღესასწაული. რამდენადაც ჩემთვის ცნობილი გახდა მათ განაცხადესო თითქოს ვიღოთ საერო პირი ავიდა ამბიონზე და ამან გამოიწვია ეს დაპირისპირება. ეს არის სიცრუე. დაპირისპირება საერო პირის ასვლას ამბიონზე არ გამოუწევი, არამედ მოხდა ისე რომ ეს ხალხი
ეძგერნენ ამ ჩემს მიერ წაგზავნილ მამებს რომ რატო მოიყვანეთ ეს ხალხი როცა ამ მამებს საერთოდ ამ მამებმა არც კი იცოდნენ ვინ არის ის ხალხი მრევლი მოვიდა და უბრალოდ მრევლთან ერთად უნდა ჩაეტარებინათ ლოცვა და ამათ შორის ადაპირისპირება რა არის არაფერი არ იცოდნენ ამ დროს დიაკონი ანანია ავარდა ამბიონზე უკანონოდ იმიტომ რომ დიაკონ ანანიას ჯერ ერთი დიაკონს ქადაგების უფლება არ აქვს სამბიონიდან მეორე მღვდელმოქმედება შეჩერებული ანუ საერთოდ არანაირი უფლება არ ქონდა მას რამეზე ლაპარაკისა და დაიწყო დაპირისპირება ფაქტიურად მან რომ ესე იგი ეს მრევლი არ შეიძლება რომ ტაძარში შემოვიდეს ის მრევლი უნდა შემოვიდეს ვინც უნდა შემოვიდეს ასე შემდეგ ამან გამოიწია აღელვება მრევლში მე იქ ვიღაცა ეძგერა ვიღაცა მოკლედ მას ნუ მოკლედ ეს პროვოკაცია ერთი მეორეს აყვა და არ ვიცი შეიძლება ვინმე ამბიონზეც ავიდა ამ ჩოჩქოლის დროს მაგრამ ერთნიშნულად ვაცხადებ რომ საქადაგებლად საეროპირის ამბიონზე არასულა იქ შეიძლება ვიღაცა რაღაცას ყვიროდა ხო რამდენადაც მე ვიცი ჩვენ ესე იგი მე მომაწოდეს ინფორმაცია მამებმა რაც ხდებოდა იქ და ანუ ფაქტიურად იქ არისო იქ იყო გაწევა ჩვენ მამებზე იქ იყო რაღაცები ეს იღუმენ დანიელი ჯერჯერობით იღუმენ რომელიც თუ არ მოინანიებს აღარანაირი იღუმენი აღარ იქნება ის ცდილობდა რომ რაღაცნაირად შეეტანა შფოთი და ჩვენ მამებისთვის არ მიეცა საშუალება რომ მათ ლოცვა ჩაეტარებინათ და საბოლოო ჯამში ასე მოხდა რომ იძულებული გახდნენ მამები რომ გაცლოდნენ იქაურობას რომ ზედმეტად არეულობა არ ყოფილიყო ხვალ ისინი მივლენ ისევ და შეეცდებიან რომ კვლავ ჩაატარონ ლოცვა და ესე იქნება ყოველთვის, როდესაც თქვა მათ აქვს ლოცვა კურთხევა, რომ იმ ტაძარში უნდა ილოცონ. თუ ამის საშუალება არ მიეცათ, ნუ შემდეგ უკვე არ ვიცი, გარეთ ილოცებენ და ნუ რაღაც ალტერნატიულ გზებს მოვძებნით. თუმცა ეს იქნება სრულიად არანორმალური და თავისთავად ეს განკვეთები აღსრულდება უკვე აი ყველანაირად რაც მე გამოვაცხადე. ახლა შაბათამდე ეს ვადა არის და შაბათს მე უკვე მეცოდინება რა პოზიცია აქვს იმ ამბოხებულ ადამიანებს თუ დაცხრებიან არაფერს არ ვერჩი და თუ არ დაცხრებიან მომიწევს მათ მიმართ გარკვეული ზომების მიღება. ჭყონდიდის ეპარქიაში მომხდარ ინციდენტს გამოეხმაურა საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური. მღვდელმთავართა მსგავსი დაპირისპირება, რასაც უკანასკნელ პერიოდში ჭყონდიდის ეპარქიაში ჰქონდა ადგილი უპრეცედენტოა და იმეორებს იმავე პათოს, რაც ამ ეპარქიის ყოფილი მღვდელმთავრისგან ეპარქიიდან გათავისუფლების შემდეგ მომდინარეობს. მასთან დაახლოებულ სასულიერო პირთა ნაწილი დღემდე არ ეგუება სინოდის გადაწყვეტილებას და ეპარქიაში ახალი მმართველის დადგენას. ისინი გამოირჩევიან ამბოხის სულისკვეთებით, ზღვარგადასული გაუწონასწორებელი ქმედებებითა და ზოგადად მოქმედებენ საეკლესიო კანონიკის უხეში დარღვევით. ჭყონდიდის ეპარქიის ამჟამინდელი მმართველი მიტროპოლიტი სტეფანე კალაიჯიშვილი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის მიერ აღჭურვილია ამ ეპარქიის მართვის სრული უფლებამოსილებით. შესაბამისად, მას მინიჭებული აქვს ძალმოსილება ეპარქიის საეკლესიო კანონიკის ფარგლებში მართვის და გადაწყვეტილებების მიღებისა. აქედან გამომდინარე ეპარქიაში განვითარებული უკანასკნელი მოვლენების შეფასებასაც ჭყონდიდელი მღვდელმთავარი თავად გააკეთებს. ვკითხულობთ საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ოფიციალურ Facebook გვერდზე.